Kutaisi parlamenti shenobis ert-erti frigelis chamogreva 3 წლის წინ უძღოდა კიდევ ერთი უბედური შემთხვევა. Აფეთქებას, რომელიც ქუთაისში დიდების მემორიალის დემონტაჟი მოხდა 2009 წელს დედადამისი მცირეწლოვანი გოგონა ემსხვერპლა. 46 მეტრიანი მონუმენტის დემონტაჟი სწორედ იმიზნით მოხდა, რომ ქუთაისში ახალი პარლამენტის შენობა აშენებულიყო. Ამ შემთხვევიდან 3 წლის შემდეგ კი ახალი პარლამენტის შენობას ისე მსხვერპლი მოხვა. Parlamentul ახალი შენობის ადგილას 2 წლის წინ 2009 წლის დეკემბერში ხელისუფლების გადაწყვეტილებით დიდების მემორიალი ააფეთქეს. Აფეთქების შედეგად დედა და მცირეწლოვანი შვილი დაიღუპა. Ქუთაისელების თქმით, აფეთქება 21 დეკემბერს უნდა ყოფილიყო, თუმცა დემონტაჟი 19-ში მოხდა. Ქუთაისში იმასაც ამბობდნენ, რომ 21 დეკემბერს პრეზიდენტი ქუთაისში უნდა ყოფილიყო. Ჩვენც 21-ში ვიცოდით, რომ 21-ში უნდა აფეთქებულიყო, გაფრთხილებული ვიყავით, რომ 21-ში იქნება აფეთქებაო. უცბად გოში რატო გააკეთეთ ასეთი უცბად მულოდნელი ნაცაზი არა ვარ. Რატომ დააფეთქებიათ საერთოდ? ყოფილიყო ის მემორიალი თავის ადგილზე და აქეთ გაეკეთებიათ, რას აკეთებდნენ? Თუ ადგილი არ არის და ვერ დაეტევა ჩვენი თავობა. Машин მთავარმა პროკურორმა მურთაზ ზოდელავამ განაცხადა, რომ ტრაგედია სავარაუდოდ უსაფრთხოების ზომების დარღვევამ გამოიწვია. 46 მეტრიანი მონუმენტის დემონტაჟი იმ ადგილას პარლამენტის ახალი შენობის მშენებლობის მიზნით განხორციელდა. Ვის მაგე დაარღვია ის არის დასახლება ის. Რატო გააკეთეს ბატონებს? აშენებულს ანგრევში, შვილო. რა, პარლამენტი ხარ დაეტევა და იმოდენ ადგილები არის? ტერიტორია მაღალაკამდე არის. აგერეზე თარ არის ტერიტორია? Ar de aia te-au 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 ქუთაისში ახალი პარლამენტის მშენებლობის ფორსირების შესახებ პრეზიდენტმა არაერთხელ განაცხადა. 26 მაისს პარლამენტის პირველი სხდომის გამართვაც სწორედ ამ გადაწყვეტილებას უკავშირდება.